დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთხელ მივესალმები და დავიწყებ ძალიან საინტერესო სიახლით, რომელიც გუშინ ყვარელში გაიმართეს. თუ შეიძლება ესე ითქვას, ძალიან უცნაური რიტუალი ჩატარდა, რომელიც მარჯანიშვილის სახლ-მუზეუმმა, საქართველოს შოთა, რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველკურსელების ფიცის დადების მეექვსე ცერემონიას უმასპინძლა. თეატრალური, ნათლობის, სიმბოლური, რიტუალი კომპანია რედიქსმა 2008 წელს აღდგინა. ღონისძიების კულმინაცია გრიმის ცხების მომენტია. ცნობილი და ყველასათვის საყვარელი არტისტები ახალბედა მსახიობებს სიმბოლურად სახეზე გრიმის ცხებით მიულოცავენ თეატრალურ სამყაროში შესვლას. ფიცის დადების რიტუალამდე სტუდენტებმა 2013 წლის ეტიუდების ფესტივალის გამარჯვებული ეტიუდები წარმოადგინეს. პირველკურსელების ნათლობამ წელსაც საოცრად ემოციურად და ამაღელვლად ჩაიარა. თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი. უნივერსიტეტის სტუდენტი. დეპ. დეს. ფიც. ფიცავ. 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 დიდი მადლობა. მათთვის ესეთ პირველ დღეს გარკვეული მნიშვნელობა ექნება უკვე მომავალშიც. და იმედია, რომ ის პათოსი, რაც დღეს აქვს უფევდა, მათ გაყვებათ მთელი სწავლის პერიოდში და შემდეგ უკვე მთელი ცხოვრების მანძილზე. ძალიან დიდი გზა გამიგვინდოდა მსახიობო. ამ ფიცამდე მისულიყავით და ნამდვილად შევასრულებ დღირსეულად. მე ძალიან მახარული ვარო დღეს. აღდგა ეს ტრადიცია უკვე მეექვსე გამოშვების სტუდენტები ეზიანენ ამ ყველაფერს და ყველას დიდი მადლობა. დარწმუნებული ვარ, ძალიან ემოციური იქნებოდა ეს დღე მითუმეტეს მათთვის, ვინც უშუალოდ მონაწილეა, იმიტომ რომ თავად მე ვიყავი თავის დროზე მონაწილე და ასე რომ წარმატებებს ვულოცავ, ვუსურებ და ვულოცავ ამ